მოგესალმებით მეგობრებო, დაგებულათ გიორგი წამალაძე, აბა როგორ ხარ? დღე ჩვენ გადავიღებთ ერთ ბლოკზე გადარჩენის ვიდეოს, მეორე ვიდეოს. და მოკლედ ეხა არის ღამე, როგორც წინა ვიდეოს დავამთავრე. ამ წინა ვიდეო დავამთავრე ღამე. რა, დიახ, მზე რო ჩადიოდა, ალბათ გახსოვთ ყველას. და ეხლა გვინდა ბევრი ქვები და განათებები რომ დავაყენო, ისე ქვალი გვინდა. ვაიმე! ამასთვის უნდა დამეჭირა და დამერტყა ბოჩოლა ქვია თუ რაც ქვია. აუ, ძროხა კი არა და ხო, ძროხა გადამივარდა, პატარა ძროხა. კი არა უშავს. კიდე ხე. მოიცა. ესეც ასე. პატა პატა. ეი, წუთი მეგობრებო. ვაგრძელებთ მეგობრებო ვიდეოს. გავაფართოვოთ მოკლედ ეს ცოტა. მოკლედ წინ გავაკეთებ რაღაცებს. იქ აი აქეთ გავაკეთებ ფერმას და იქეთ გავაკეთებ სახლს მოკლედ. კი, ეგრე ვიზავ. კარგი, ეხლა გავაფართოვოთ. ესე, გავაგრძელოთ ახლა გატეხვა. ხე. აქვე გეტყვი, რომ დალაიქოთ ვიდეო და გამოიწეროთ არხი გიხვეწებით. ოპა, წყალი. ისევ კარტოფილი და ესენი მაგარ რაღაცეები. კარგია. ოქროსფერი ხე იყო. ოპა, მეორე ლეველზეც გადავედით. ეს არის ქვის ლეველი, როგორც გავიგე. აი ქვა. ძალიან კარგი ქვა გვინდოდა ზუსტად. ქვის იმასაც დავკრაფტავ რაღაცებს. ოპა კარგი მოიცა. ქვის ნაჯახი, ნაჯახი კი არა და წერაქვი, ბოდიში შემიშალა. და ნაჯახსაც გავაკეთებ ეხლა მოიცა, ეგ ნაჯახი აღარ მინდა მაინც. ძველი არის. დაალაიქეთ მეგობრებო ვიდეო და გამოიწერეთ არხი აუცილებლად გეხვეწებით. დაალაიქეთ და გამოიწერეთ არხი. კარგია, ესეც გავაკეთეთ. ოპა, ქათამი, ქათამო გამოიწე, გამოიწე, ეს რა ბლოკია? ეს რა იყო? კაი, არ ვიცი რა იყო. ქათამო არ გადავარდე რა. ოპა, ქვა რომ აქვს, ქვის, ისა რა ქვია, ქვის წერაქვი რომ აქვს, უფრო კარგად ვტეხავ ყველაფერს. ძალიან კარგი. ხე. აუ, ქვალი იყოს რა. რო სინათლე დავკრუტე, ეს რა შუ? კარგი. ჯანდაბა! ვაგრძელებთ ვიდეოს. კარგი, ესეც გავტეხოთ. ბაყაყი. გამოიწი ძმა? ეჰე, ჩემი ძმა. გაიწიე ბიჭო. ბიჭი ხართ გოგო, გაიწიე. ვა! What the hell? ტელეპორტაცია გააკეთა? რო გაბრილეთ. გაიწიე. კიდე ქათამი. გამოიწი ძმა. კარგი, ორი ქათამი გვყავს. ვახ. ვა ვაი, დაგვერხა. გადავარდა? იეს. იმედია გადავარდა. კარგი, ესეც გავტეხო. გაიწიე. გაიწიე გიხვეწებ. გაიწიე, აი ეს გაიწია. კარგი, დაალაიქეთ მეგობრებო და გამოიწერეთ არხი. ვახ, გამიტყდა. და მზეც ამოდის. ვახ. გავტეხოთ ეს რაღაც. ბევრი ქვაა, ძალიან ბიჭო, გაიწიე, გაიწიე რო. ესეც გავტეხეთ ბიჭო. აი ეს რა ბლოკია თუ არა, ვერ ვიღებ. ანუ ეგრევე ტყდება, ანუ რომ რა ქვია, ვტეხავ, ეგრევე ტყდება. ქათამ რამის ქათამი გადააგდო. ნელა, აი. ვერ არიან კარგად. ე ბაყაყი სადაა? გადავარდა, აუ რა დებილი. ესეც მზე ამოვიდა, იე. ბიჭო გაიწიეს ვინა ვა. და ჯროხა, ჯროხა. კარგი. ეხლა მოკლედ, ვა! სახლისთვის გავაკეთოთ ბილიკი, ასე ვთქვათ, ბილიკი რა, ანუ ცოტა იქით გავიყვან და მერე უკვე სახლს ჩავდგოთ, ცოტა გავიყვან. გავიყვანოთ, ვახ, ერთი დამირჩა. ო, ერთი სამიც და მერე უკვე შემოვტრიალდები და სახლის აშენებას დავიწყებ. მანამდე თქვენ გამოიწერეთ არხი და დაალაიქეთ ვიდეო. ავიდეთ 80 გამომწერზე და რასაც შეგპირდით რომ გავაკეთებ 50 ლაიქზე თქო, მალე გავაკეთებ ძალიან. კარგი ესე. მე რა ღობეებს გავაკეთებ. ქათმებო, სად მოდიხართ? ეს არაა თქვენი სახლი, წადით აქედან. აი იქ გავაქვთ. ერთი ნაბიჯიც და უკვე ვსო. ვსო, ესეც ასე. ეხა ეს გვინდა, ეს გვინდა, ეს გვინდა, ეს გვინდა, ეს გვინდა, მერე ეს გვინდა, მერე ეს გვინდა, მერე ეს გვინდა და მერე ხო რა რამეს ვიცი, ჰა. ჰე. კაი, ამას ვიზავ, ვახ, ნელა, ნელა, ბლა, ბრატ. ვაიმე, სად გადავრჩი? აუ, გული. გული გამისხლა. ძროხა გადავარდა ჩემი. კარგი, მოდი. აუი. მოიცადე ჯანდაბა. ეს აუ, ძალიან ცოტა გამომდის, მაგრამ არა უშავს, 12 ცალი კიდე რეკლამა. ვაგრძელებთ მეგობრებო ვიდეოს. ეს, აუ, რა ცოტა, ძალიან ცოტა 12, აა, კიდე შემიძლია მოიცა. მოიცადე ძმა. აქ ორი, აქაც ორი, აქ სამი არის, აქ ესე ვიზამ. მოიცა, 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 მოიცა. კარგი. 10 არის. მე ესეც და ესეც. აუ ბიჭო, რამდენი ის უნდა ჯოხი, აი რა დავიღალე. ესე. მერე ეს ესე, ეს ესე, ესეც ესე და ესეც ესე 27 არის გათამო. ე კვერცხი დადე? ვაიმე, კვერცხი დავაჭედე თავში და მეორე ქათამი აღარა მყავს. ჯანდაბა. თქვენ კი ამით თქვენ კი აქამდე დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი. სულ ეს იყო, დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და ჩვენ შევხვდებით მორიგ ვიდეოში. ქათამო, კვერცხი კიდე დადე და კიდე დაგაჭედებ თავში. რა? არხი გამოიწერო? კაი, გამოიწერეთ არხი.